ნახეთ, არის სასოწარკვეთილი დიასახლისები არიან და ესენი არიან სასოწარკვეთილი ნაციონალური დიასახლისები, იმ ადამიანების ადგილი, რომლებიც ხელით და გულით დაატარებენ საბჭოთა კავშირის და რუსეთის სიმს, არ არის ნამდვილად საქართველოს პარლამენტში. ნაციონალური მოძრაობა არის ბოლო გადმონაშთი, საბჭოთა კავშირის ბოლო გადმონაშთი. ელენა ხოსტარიაძე კიდევ ერთხელ გავიხსენებ იმას, რომ დიპლომით ის არის რუსეთის საერთაშორისო უსაფრთხოების სპეციალისტი, ანუ ეს განათლება აქვს მიღებული მას მოსკოვში, როდესაც ის სწავლობდა რუსეთის ფედერაციაში და ის ემსახურებოდა სული და გული 9 წლის განმავლობაში რუსეთის საერთაშორისო უსაფრთხოების საქმეს უკვე საქართველოში და აგრძელებს ამ საქმეში ყოფნას.